საუბრობთ შემაკავებელი ორდერისა და რისკების შეფასების ინსტრუმენტის შესახებ, რომელიც პირველი მაისიდან ახალი ფორმით ამოქმედდა. ცვლილების მიზანი კი გახლავთ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის კიდევ უფრო ეფექტური მექანიზმის შემუშავება. სწორედ ამ თემის დეტალებზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად, ადამიანის უფლებათა დაცვის სამმართველოს უფროსი ანა ფაჩუაშვილი და საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრის 112-ის კომუნიკაციების მენეჯერი სალომე გელუტაშვილი არიან ამ თემით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგესალმებით სტუმრებს და დიდი მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ მოხვედით ჩვენთან და იღებთ მონაწილეობას. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მოყურებას. მოდით სანამ აი ცვლილებაზე ახალ ცვლილებაზე ვისაუბრებთ, უფრო ცხადი რო გახდეს მაყურებლისთვის, განმარტოთ რას ნიშნავს შემაკავებელი ორდერი, ერთის ხრივ მეორის ხრივ რისკების შეფასების ინსტრუმენტი და როდის მოდის ის მოქმედებაში. კი ბატონო, დავიწყებ მადლობით, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენთვის ძალიან კარგი საშუალებაა იმისთვის, რომ მოქალაქეებს მივაწოდოთ სწორი და შესაბამისი ინფორმაცია ქვეყანაში არსებული სამართლებრივი დახმარების მექანიზმების შესახებ. მოგეხსენებათ 2023 წლის 1 მაისიდან განხორციელდა ეს ცვლილება და ცვლილება ეხება შემაკავებელი ორდერის ოქმს, შემაკავებელი ორდერის ოქმს. შემაკავებელი ორდერის ოქმი ეს გახლავთ იგივე რისკის შეფასების ინსტრუმენტი, რაც გულისხმობს იმას, რომ მექანიზმი პირდაპირ ორიენტირებულია იმაზე, თუ როგორ დავიცვათ მსხვერპლი და შეზღუდვები დაუწესოთ მოძალადეს. კიდევ უფრო დეტალურად რომ განმარტოთ და ავხსნათ, რისკის შეფასების ინსტრუმენტი შედგება რამოდენიმე ბლოკისაგან. თითოეული ბლოკის მეშვეობით ჩვენ ვიგებთ ინფორმაციას, რა მომართვასთან გვაქვს საქმე, რა პრობლემა აქვს კონკრეტულ მსხვერპლს, ძალადობის რა ფაქტის შესახებ აცხადებს. თითოეული ბლოკი გვეხმარება კი ბატონო, გვეხმარება გავიგოთ და მივიღოთ ინფორმაცია სავარაუდო მსხვერპლის შესახებ, სავარაუდო მოძალადის შესახებ, იმ ფაქტის შესახებ, რაზეც გამოიძახეს პოლიცია და რაზეც მოხდა მომართვა. და ძალადობის ფაქტს გამომდინარე იქიდან, რომ ეს დოკუმენტი შედგება ძალიან ბევრი კითხვისგან, საკმაოდ სიღრმეებში ჩავდივართ და საკმაოდ დეტალურად ვიღებთ ინფორმაციას. ძალადობის რა ფაქტი მოხდა, რამდენჯერ მოხდა, ძალადობის რა ფორმა გვქონდა სახეზე. ასევე ეს დოკუმენტი გვეხმარება იმაში, რომ გავიგოთ მოძალადის წარსულის შესახებ ინფორმაცია, გავიგოთ როგორი პიროვნება. ეს კითხვები ორი მიმართულებით, ესე ვთქვათ, შეგვიძლია რომ შევავსოთ და ვსრულყოთ. ერთი რომ მსხვერპლს ვეკითხებით, გარკვეულ კითხვებს უსვამთ მსხვერპლს და მისგან ვიღებთ ინფორმაციას, რაც ჩვენთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ძირითადად ვეფუძნებით მსხვერპლის მიერ მოწოდებულ ინფორმაციას და მეორე ნაწილი ერთგვარად ივსება შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ბაზებიდან. მაგრამ ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მსხვერპლის მიერ მოწოდებულ ინფორმაციას, მის განწყობებს და მის მიერ, ესე ვთქვათ, შეფასებულ მოძალადის ქმედებებს, რა რისკების წინაშე დგას და შესაბამისად, როდესაც ესე ვთქვათ, ინფორმაციას უყოფილად მივიღებთ, ჩვენ ხვდებით რა სამომავლო რისკების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ ამ მოძალადის მხრიდან. ვაფასებთ განმეორებით ძალადობის რისკებს და შესაბამისად უკვე პოლიციის თანამშრომელი იღებს გადაწყვეტილებას, რა ტიპის შეზღუდვები უნდა დაუწესდეს ამ მოძალადეს იმისთვის, რომ განმეორებით ძალადობა აღარ მოხდეს. ქალთა მიმართ ძალადობა ჯერ კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი და მწვავე პრობლემა და გამოწვევა რჩება ჩვენი ქვეყნისთვის, ასე რომ პირადად მე მგონია და დარწმუნებული ვარ ამაში, მეთახმება ჩვენი მაყურებელიც, რომ ყველა ის ცვლილება თუ ინიციატივა, რომელიც ხორციელდება მიმართულებით, ცალსახად არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ცვლილებას, რომელიც დავანონსეთ ხო წარსადგენ ტექსტში, უფრო ზუსტად რას გულისხმობს და რას ნიშნავს ძალადობის წინააღმდეგ შემუშავებული ახალი მექანიზმი. ზოგადად უნდა აღინიშნოს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს საჭიროების და მიხედვით ახდენს არსებული ინსტრუმენტების გადაფასებას, დახვეწას და ახალი მექანიზმების შემოღებას. ზოგადად ეს მექანიზმები უკვე რამდენიმე წელია მოქმედებს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მექანიზმი, რაც არის, ეს არის ელექტრონული ზედამხედველობა, რაც გულისხმობს მოძალადის მიმართ ელექტრონული სამაჯურის გამოყენებას. ცვლილებები რას შეეხო? ცვლილებები შეეხო შემაკავებელი ორდერის ოქმს რამოდენიმე მიმართულებით. ერთი, რომ კითხვები ჩამოყალიბდა სხვაგვარად, შინაარსობრივად უფრო გაიმართა, უფრო მეტად მსხვერპლზე ორიენტირებული შეიქმნა. ასევე პრაქტიკაში და პრაქტიკაზე დაკვირვების შედეგად აღმოჩნდა, რომ ჩვენ გვჭირდებოდა კიდევ რამდენიმე ახალი კითხვა, რომელთაც კიდევ უფრო უკეთ შევაფასებდით მოძალადის მხრიდან მომდინარე საფრთხეებს. მაგალითად, პრაქტიკაში ხშირი იყო შემთხვევა, როდესაც მოძალადეები მსხვერპლებს აშინებენ იმ კუთხით, რომ თუ კი შენ განაცხადებ პოლიციაში, თუ კი დარეკავ 112-ში, თუ კი ეტყვი შენს ახლობელს ძალადობის შესახებ, მე აუცილებლად ჩავ ვიდენ რაღაც გარკვეულ ფაქტებს. ჩვენ კი ერთგვარი მუქარა, თუმცა ნახეთ, მუქარას თავისი შემადგენლობა აქვს და ზოგიერთი მოძალადე საკმაოდ გონიერია და იცის, რომ თუ კი მუქარის შემადგენლობის მსგავს სიტყვებს განაცხადებს და ამ კუთხით დაემუქრება მსხვერპლს, მას აუცილებლად რაღაც სხვა ტიპის პასუხისმგებლობა დაეკისრება. მაგრამ დაშინების მეთოდად იყენებენ მაგალითად ბავშვებს წაგართმევ, იცოდე, არ ვიცი, რაღაცას ისეც გავაკეთებ, რომ ცელი ცხოვრება ინიანო და ასე შემდეგ. მანიპულირებენ, ესე ვთქვათ, მსხვერპლზე და ფსიქოლოგიურად ზემოქმედებენ. ანუ ფსიქოლოგიური ძალადობის ერთ-ერთი კითხვა დაემატა ამ მიმართულებით, რომ
خماره ایوبنه با مزاله دیروز داشینه بیس خماره داشینه بسرم تو کی میمارتاف آدمیانه بسرم تو کی میمارتاف پلیسی است خماره باستان دکاوشی ربط مگاه وقت تبدا میمارتاف راغت سخیر خبسرم شن اومدمت گاجر طول تخریب با اومدمت دگازیانو دعاسه شم دک عرب ایردا پری مکاره چون مکاریس ایردا پرش سپاس بات سال که گوکس کیت خو خماره مکره باسیت صد خریش جام تلو بیست دزیانه بیت کنه بیت کنند گوره بیت اسب گوکس کیت خو پیزیکور زالا دو بازه شه سبب میشه دیگر آمدنیم ایشه دی پرکتیکولی سعیت خیرم ال با مونیتورینگیس پروتکس ما آدمین سپرباتی تا چند کامنت زیبی خارج از مونیتورینگیس دپارتمان دیپاکت اوبلو داد زد اوتخش ویژه رژیم شیام مونیتورینگ هم سیسکلی سمت لیسک مابس و جهت کالتام مزاح دوبشم تو هبسن پلیسی سپردن ریگیر باي استرول ده پکتوري چه سبب میشه مونیتورینگیس پروتکس ما پرکتیک از پلیسیل تا پرکتیک از دکوربا مکس شش از سبب برام رامودنیم اخال کیت خواهد گوی پیکر اسوا شیطولا ریسکیس دنیا بی تو کیا کم دیا راحت کنکرتولی داده بیتی پاسخه بی کیت خواهد پاست بود تا بالی کلیت رساس اس خودم خود ریسکی دم مقاله ریسکی منم دو کنده سامی کاتگوری ده ارتباطی قطع دبالت ریسکی دبالت ریسکی سرت داغ را باکس از اون شاید سال کوله بیس اسیت کات کوله بی گهی سرت آنو تو کی منم ده کنکرت اول کیت خواست مینچه بولی کنده سامی کولاد خس کار اول شکیت خوبی خودی کولی چه پست آنو کوله اوبرس اوبرد غبوده اوبرم میاد لیت آلو بیس ریسک ابتن مخته اسیت کات دکاوشی ربا کار اولی کیت خوبی سه چون سانم اسیت کات میویدادی تام تسلی پام دکای روسکالت اورگانیزاسیس خرده چریت آمریکا ما اکسپ ماشه گوی پس از این دکومنتی سرت شورس استاندارد بودن شش سپا میشه باشی مایقانس مکتس کارکولی رکامنداتسی بی میره و کچون گاوا که تد چه خود ربی رگز پلیسیس دن قاب هبتن ایسی آره سمت رو پس اکتور شوخته تو این تلاش دادم اتی مساس ربی بیسا خا خودم چولی زاپارتی سر مباد گانه بشوخته تا ارتبلی و تشه جر بود رو دست تو کس خز و کند سرود سرعتی میره گذاشت پیدا ات ایس کنگرت ولی تسل ببی شکوت آن دکومنتی را تخلص شویدن اتریال ورد چون ویمی دومن پترام اغنشون تسل ببی مکتسم شش از لب و باس اپرومت خبر پسشیت هوا زو سیلکترون زدم خدالا با مگرام نه خدا کاری ارتباط لازم نیست ولی مامان دیرت گویندارم مکالمه که با ایشون نه چون ولی پلتفرم واسفی قنیب تخم میامیس ساتک ملاد زم نیشمالوانیم سخوبلیس تخم با سخوبلیس تخم با بیسکارش پلیسیا آرایی سپلی با مسئله الکترون زدم خدالا با داده سوس الکترون زدم خدالا با داده سه بیدن ات داد خسات سکانلو با شیس کدات کودل با می دی ساسامرت لش تا بالو سابلو ساسامرت لوام دکیت سپس وینا این دارد گناه کار با ولو پلی با بیشش خود اخته با چون توی زم نیشمالوانیم سخوبلیس تخم با تو کیم سخوبلیس تخم با ریکنه با پیزیکورد بر وی قنب تام اینسترومنت همیدم قابل توی ستیل اپتیم سخوبلیس آب وخسنت رشیم تو کمره ابسس مکانیزمی رومسالی زلنگ آرگی مکانیزمی مارتالی 100% پرسپیر از خصوص سه تی مکانیزمی تون صد چون مکسیموم سوگه تفت و مکسیمالوری اوساب تخوی باشه تا وزش مسخرب تلی آم پریودیس منزلسه آمید آماتی تنم شما رو باریس نیشنالوایند آماتی مخیدن اول پاکت ابز ساوباری داریالوری اینفورماتیس متصل با میانه چون کنده پرکتیکش هم تخوی رو دست مزیم پاکت ابیدا مالی ساده میانه مدا کارم رو بیت زاد و بیش چاده نیس ریسک بیت زینه شیار باریس هم اسمی زد زیام از چون ویسا رو تود نموگوینه بیت منو دکت کن ترمیت گذم ویده شد و تو ویسا رو ترانسفورماتیس موبیلوری اپلیکاسیش از قبل رابلیت مارت لاترم زالیم نشنال و اینی اینسترومنتی دا مکانیزمی هم تلام پروتکسی زالا دو بیست زینه اگم دک برزولا شیا سوت کت. تو بات دم وگه خسنبت مگه سالم بید پیروز ریکش میوه سالم بید علی مقوله بس استرومنتیس موبیلوری اپلیکاسیا گاهلاد کدود بیل دخماری بیس نمر تند تو میسی نوآتیوری اльтرناتیو لیسا شواله با دم موبیلور اپلیکاسیا ساکس سامی پونکسیا اخلاق دائما دم میوه تر پونکسیا سپتیالور تو قدرت من دکویت بولی آدمی نبستویست تون تام میده قدرت بام شم تخواشی گاه مخویلو چاتیس پونکسیا سده Իմ շեմ տխավաշի ռոտիսաց մոգալակես չեսաց ուղա սապտխեշ է եկնաս, ռոտու դագույք ավշրդեպա դա ուշվատ պիկսիր է բոլի տելեպոնիտ, այն մոբիլ ուրի տելեպոնիտ, դամ դրոստավովիս գամոր չեսաց ուղա սապտխեշ է եկնաս, դա պիկսիրը բուլոկացիազ է գայիկսան է բավ ոլիցիա։ Թու պոլիցիա ադգիլզ է շիապասիպցրով մեզ սխված Սամսախուրիս տախմարեպաց է սեջիրով է ուկե գամթավատ գամույիցախեպցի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 
აღნიშნარომ ასევე მობილური აპლიკაცია არის ხუთ ენაზე ხელმისაწვდომი ქართულად, ინგლისურად, სომხურად, აზერბაიჯანულად, რუსულად.
და შესაძლებლობა აქვს ნებისმიერ მოქალაქეს Android-ის და iOS-ის პლატფორმების მხარდაჭერა აქვს მობილურ აპლიკაციას შეუძლიათ მოქალაქეებმა გადმოწერონ და საჭიროებისამებრ 112-ის მობილური აპლიკაციით დაუკავშირდნენ 112-ს. ინიციატივა ნამდვილად კარგი არის. მე ნანახი მაქვს, ალბათ ძალიან ბევრს ნანახი აქვს სოციალურ ქსელში ვრცელდებოდა ვიდეო, სადაც ამერიკის შეერთებულ შტატებში მოძალად მსხვერპლი, ასე ძალდობის მსხვერპლი კანი რეკავს 911-ში, იქა 112-ში და ვითომ პიცის ოპერატორს ესაუბრება და აი ზუსტად ეს თემა და ეს სტრესულ გარემოში აი ესეთ სიტუაციები რო ავიდოთ, ავირიდოთ მაგ მაგისთვის იდეალური არის მობილური აპლიკაცია. მოდით ვისაუბროთ პროცედურულად. არ აქვს მშობა მობილური აპლიკაციით შედით თუ სატელეფონო ზარით, როდესაც შედით ძალადობის ფაქტზე ზარი ფიქსირდება. პროცედურულად რა ხდება შემდგომ? როდესაც ფიქსირდება შეტყობინება, რა თქმა უნდა, ადგილზე იგზავნება შესაბამისი სამსახურის საგამოძიებო სამსახურები, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ იმას შემდეგ, რაც გადაწყვეტს და უშვათ საპატრულო პოლიციის თანამშრომელი ან და უშვათ მარწესრიგის ოფიცერი, რომ პირზე მოძალადეზე განხორციელდეს ელექტრონული მეთვალყურეობა, საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრას 12-ში 2020 წლიდან ფუნქციონირებს ელექტრონული მონიტორინგის ცენტრი, რომელიც სწორედ 24 ის განმავლობაში მსხვერპლს იცავს მოძალადისგან. მოძალადის, როგორც ანამაღნიშნა, უმაგრდება სამაჯური და ასევე მოძალადის და მსხვერპლს გადაეცემა მიმღები მოწყობილობა. მიმღები მოწყობილობა და ელექტრონული სამაჯური უზრუნველყოფს მათ შორის დისტანციას GPS სერვისის საშუალებით და თუ მოძალადე უახლოვდება მსხვერპს, ამ შემთხვევაში ჩვენთან ცენტრში შემოდის განგაშის სიგნალი, ჩვენ თანამშრომელი მაშინვე უკავშირდება მსხვერპს და ატყობინებს, რომ დატოვოს ტერიტორია. ვინაიდან ამ დროს მსხვერპლი არის საფრთხეში. თუ დაუშვათ, მოხდება ისე, რომ მოძალადე არ ტოვებს აღნიშნულ ტერიტორიას, რომ სადაც მას წინასწარ აქვს ინფორმაცია, რომ მიახლოება ეკრძალება, არის ესეთი განსაზღვრული ზონები, ამ შემთხვევაში უკვე ადგილზე საგამოძიებო სამსახურები იგზავნება. აღსანიშნავია ისიც, რომ გარდა განსაზღვრული ზონებისა, სადაც დაუშვათ ცხოვრობს მსხვერპლი, მისი სახლის მისამართი, ასევე სამსახურის მისამართი, შესაძლოა ნებისმიერ დროს მათი გადაკვეთა მოხდეს, ისე რომ თავადაც არ იცოდნენ. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შემოდის თუ დაუშვათ 500 მეტრი რადიუსით მოხდება მსხვერპლისა და მოძალადის ტერიტორიაზე ყოფნა, ამ შემთხვევაში შემოდის ჩვენთან განგაშის სიგნალი, ელექტრონული მონიტორინგის ცენტრის თანამშრომელი უკავშირდება დაუყოვნებლივ მოძალადეს და კვლავ ატყობინებს, რომ დატოვოს ტერიტორია თუ არ ხდება აღნიშნული შესრულება, ამ შემთხვევაში ადგილზე გაიქცევნება. კი ბატონო. წლების განმავლობაში თუ კი დავაკვირდები დინამიკას ოჯახში და ქალთან ვარ ძალდობის წინააღმდეგ, ნუ ჩემი დაკვირვება ესეთია და მე მგონი ოფიციალური ინფორმაციაც ამას ადასტურებს, მნიშვნელოვნად არის გაზრდილი მომართვიანობის მაჩვენებელი, ხომ მართალია? აი რითი, რა ფაქტები შეიძლება აიხსნას ეს ამბავი და ზოგადად 2-3 წუთით რომ გითხრათ ზოგადი სტატისტიკის შესახებ, რაც ეხება ოჯახში და ქალთან ვარ ძალდობას. კი ბატონო. სტატისტიკა ბოლო წლებია ინარჩუნებს მაღალ ნიშნულს, რაც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ფაქტორი. ჩვენ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, უკავშირებთ წლების მანძილზე გადაგვიწევს. კი, მომართვიანობას, მომართვიანობა ინარჩუნებს მაღალ ნიშნულს. და მომართვიანობას უკავშირებთ იმას, რომ საზოგადოებაში ცნობიერება არის უფრო მაღალი, ვიდრე წინა წლებში და ასევე გაზრდილია ნდობა პოლიციისადმი. თუ კი ადრე წლების წინ ოჯახში ძალდობა მაინც უფრო ითვლებოდა ოჯახის საქმედ, დღეს ეს, რა თქმა უნდა, არ არის. სახელმწიფოს აქვს ძალიან მკაცრი მიდგომა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი უწყება, რომელსაც აქვს ყველაზე მკაცრი მიდგომები ოჯახში მოძალადეთა მიმართ. შესაბამისად, ის რომ სტატისტიკა ინარჩუნებს მაღალ ნიშნულს, ეს ნიშნავს იმას, რომ უფრო და უფრო მეტი ადამიანი აცხადებს ხომ ძალადობის შესახებ, უფრო და უფრო მეტი ადამიანი უცხადებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ნდობას და სთხოვს, რომ დავეხმაროთ. შესაბამისად, ჩვენი უწყება ყოველთვის უნდა იყოს მზად და მოწოდების სიმაღლეზე, ერთგვარად პირველადი მორეაგირე უწყება ვართ, რაც უფრო მეტ პასუხისმგებლობას გვძენს, ხომ? შესაბამისად, ჩვენ მუდმივად უნდა ვიყოთ მზად მექანიზმებით იმისთვის, რომ მომართვის შემთხვევაში მსხვერპლს მაქსიმალურად დავეხმაროთ და მაქსიმალურად შევთავაზოთ მისი დაცვის მექანიზმები. რა შეეხება ზოგად სტატისტიკას, სტატისტიკა დაახლოებით 10000-მდე, 9000-მდე ორდერი გამოიცემა წლის მანძილზე. ფაქტობრივად ამდენივე მსხვერპლი ყავს, ხო, ვინც მოგმართავს არასრულწლოვანი, სრულწლოვანი პირი, ასაკოვანი პირი და ასე შემდეგ. შესაბამისად, საკმაოდ მაღალია მაჩვენებელი შემაკავებელი ორდერებისა წლების მანძილზე. ასევე გვინდა, რომ ელექტრონული ზედამხედველობის შეთავაზებაც გაიზარდოს და უკვე ეს საკანონმდებლო ცვლილებები ჩვენ მოგვცემს შესაძლებლობას, რომ უფრო მეტ მსხვერპლს შევთავაზოთ ელექტრონული ზედამხედველობა და რა თქმა უნდა, ჩვენი სურვილია უფრო მეტმა მსხვერპლმა მიიღოს და განაცხადოს დადებითი გადაწყვეტილება
ელექტრონული ზედამხედველობის გამოყენების თაობაზე, რომ უფრო მაღალი ქონდეს თუნდაც სტატისტიკა იმიმართულებით, რომ ადამიანებს სადაც სჭირდებათ დახმარება და მაქსიმალური, ესე ვთქვათ, მაქსიმალურად ამცავი მექანიზმის გამოყენება, ჩვენ არ დაგვრჩეს არანაირი, ესე ვთქვათ, ღია ადგილი და ყველა შემთხვევაში შეეთავაზოთ მათ ეს ელექტრონული სამაჯური. როგორც ძალომი მაგნიშა ელექტრონული სამაჯურის ერთ ძალიან კარგი საშუალება მიახლოების კონტროლისა. თუ კი მაგალითად შემაკავებელ ორდერს თან ახლავს, რა თქმა უნდა, მონიტორინგის მექანიზმი და მონიტორინგის მექანიზმი გულისხმობს, რომ შემაკავებელი ორდერის მერე უფრო ინტენსიურად ვერევით ჩვენ მსხვერპლის და მოძალადის ურთიერთობაში. გეგმიური არა გეგმიური ვიზიტებით, შეხვედრებით, თუმცა ეს ელექტრონული სამაჯური გვაძლევს შესაძლებლობას არა მარტო ვიზიტებზე ვიყოთ დამოკიდებული, არა მხოლოდ მსხვერპლის მიერ მოწოდებული ინფორმაციაზე, არამედ ჩვენ ონლაინ რეჟიმში ვაკონტროლოთ ხომ არ უახლოვდება მოძალადე მსხვერპს, რაც ალბათ ამეთანხმებით საკმაოდ ისეთი ეფექტიანი მექანიზმი არის მსხვერპლის სიცოცხლის ჯანმრთელობის და უსაფრთხოების დასაცავად ზოგადად. ნამდვილად გეთანხმებით, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის ასეთ მნიშვნელოვან თემაზე საუბრისთვის. მეგობრებო, კიდევ ერთხელ გავიზიარებ თქვენს მოწოდებას, რომ არის პირველ რიგში მიმართვიანობა არის აუცილებელი სამართალდამცავ ორგანოებთან და შემდგომ რა თქმა უნდა და შემდგომ უკვე მათი თანხმობა იმისათვის რომ გახორციელდეს ყველა ეს ინიციატივა რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ და ჩვენს გვეკისრება ჩვენი ძალასხმისგებლობა იმიტომ რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრების ოჯახის წევრების მეზობლების როლი თუ კი გავიგებ ძალადობის ფაქტის შესახებ ჩვენც შეგვიძლია კი არა ეს ასეც უნდა მოხდეს უნდა შევატყობინოთ ამ ფაქტის შესახებ პოლიციას და შესაბამის უწყებებს უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის ჩვენ ოდნავ მძიმე თემაზე კი ვსაუბრობდით თუმცა ჩემი აზრი ასეთია რომ ძიმე თემებზე ხშირად უნდა ვისაუბროთ იმისათვის რომ გავუსწოროთ პრობლემას ზუსტად ტოლსწორად თვალი და თუ გსურს რომ იყოს თანასწორ უფლებიანი საზოგადოება აი ამ თემებზე ძალიან ხშირად უნდა ვისაუბროთ რომ საზოგადოებამ აღიქვას თუ რა არის რეალურად პრობლემა